კვირის საერთო ენერგია, ძვირფასებო, მოგესალმებით. ეს კვირა იქნება ჩემო ძვირფასებო დასრულებისა და რაღაცა ახალი ეტაპის დასაწყისის დრო. აჰა, გასაგებია, თითქოს ძალიან დიდ წრეს დახურავ, როგორც ჩანს, და იწყებ. ძალიან დიდ წრეს დახურავ, იწყებ ახალ ეტაპს, შვებას იგრძნობ, ან რაიმე საქმეს გადაამუშავებ პოზიტიურად. ენერგიის გადამუშავება ჩანს ძალიან კარგად. გეოდება სიხარული, ახალი ენერგია. კაი დროის გატარება, ახალი გზა, შთაგონება, შეხვედრები, სასიყვარულო ენერგოვიბრაციებიც, რომანტიკული ჟესტიც, კარგი მესიჯი, თბილი მესიჯი, ემოციები, დადებითი, ახალი გრძნობების კარიც შეიძლება გაიხსნას. 10 პენტაკლი, ფინანსური მხარდაჭერა, ფინანსებში ბალანსი, შეიძლება მიიღო ფინანსები, ან შენ გაუწიო სხვას დახმარება ფინანსური. ერთი სიტყვით მოგივა ის, რაც ძალიან გჭირდება. რაღაცა გეძლევა ძალიან დადებითად. სამუშაოს ვინც ეძებს, სხვათა შორის ამ სამუშაო პროცესებს ძალიან მალე დაიწყებთ მუშაობას, როგორც ჩანს. ფინანსებში ბალანსირება გელოდება ძვირფასებო. მხარდაჭერაც. კიდევ ნახოთ. უი, რა კარგი სურვილების ასრულება გაქვთ სასიყვარულო სფეროში, მეგობრებო. ფანტასტიკური. აქ ბევრთან შერიგება იქნება, კონტაქტზე გამოსვლა იქნება ბევრთან. ურთიერთობას ახალი შესაძლებლობების დანახვა. რაღაცა ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი გელოდებაც წინ. ნახოთ კიდევ რა, რას გაძლევს ეს კვირა. უეჭველი შეხვედრებს ძვირფასებო. და ასევე რაღაცა პოზიტიურობას, აღდგენას, წინსვლის მიმართულებას, საშუალებას წინსვლის, ბედნიერებას, ტრანსფორმაციას, რომელიც თავიდან ამოვიდა, გადიხართ, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაციული პერიოდიდან, კონფლიქტებიდან გადიხართ და ახალ გზაზე ხართ, როგორც ჩანს. ასევე ამ კვირაში ვიტყოდი, რომ უნდა ისწავლოთ მოთმინება და სიტუაციებს დაინახოთ სხვა კუთხიდან, ძვირფასებო. რაღაცეებზე დროებით უნდა თქვა, საერთოდ დაველოდები, დალოდება, პაუზური სიტუაციები უნდა შექმნა. რაღაცას უნდა დაელოდო ცოტა ხანი, მოქმედება აქ. ჩანაფიქრებთ ამ მიმართებაში. ბალანსირდება. ნუ გეჩქარებაო, გეუბნებიან.